ალტერნატიული სამყაროს არსებობის გჯერა? ანუ რომ არსებობს სამყარო, სადაც სულ სხვა ცხოვრება გაქვს. ახლა შეიძლება კითხვა გაგიჩნდეს, საიდან უნდა მქონდეს სხვა ცხოვრება? საიდან და შეიძლება ალტერნატიულ სამყაროში კონკრეტულ მომენტში სულ სხვა არჩევანი გაეკეთებინა, რითიც აბსოლუტურად ყველაფერი შეიცვლებოდა. მარტივად გიხსნი რას ვგულისხმობ. მოდი 11 წლით დროში უკან დავბრუნდეთ. ნახე, ეს ბარბარეა, 7 წლის. ჩ, მან არ იცის რომ ახლა აქ ვართ. ის ახლა დიდი არჩევნის წინაშე დგას. მეგობარი ქურდობაში გამოიჭირა და უნდა გადაწყვიტოს დახუჭოს თუ არა თვალი ამაზე. ორი ვარიანტი აქვს. პირველი, თვალი დახუჭოს, ან მეორე, არ დახუჭოს თვალი. რომელი არჩევანი გავაკეთე, ეგ ცალსახაა. მაგრამ ალტერნატიულ სამყაროში შეიძლებოდა სხვა არჩევანი გამეკეთებინა და ჩემი ცხოვრება სულ სხვაგვარად წარმართულიყო. არჩევნის მნიშვნელობაზე ძალიან ბევრი ვიფიქრე. პატარაობაში დედაჩემისთვის რომ ეთქვა კარატეზე შემიყვანე მეთქი, ახლა ალბათ პროფესიონალი სპორტსმენი ვიქნებოდი. და ალბათ ვერც აქ აღმოვჩნდებოდი და არც ვიდეოებს გადავიღებდი. თითოეულმა არჩევანმა რაც კი ცხოვრებაში ოდესმე გამიკეთებია, აქამდე, ამ მომენტამდე მომიყვანა. უცნაურია რამ ხელა ძალა აქვს არჩევანს. და მაინც.